ამ წუთებში განცხადებას აკეთებს პარლამენტის თავმჯდომარე, ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ არჩილ თალაკვაძის განცხადებას. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს. დღეს არის განსაკუთრებული დღეებისთვის 9 აპრილი, რომელსაც აქვს ორი მნიშვნელოვანი ისტორიული კონტექსტი. ეს არის თარიღი, როდესაც ჩვენმა თანამოქალაქეებმა თავი გასწირეს თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობისთვის და ეს არის თარიღი, როდესაც საქართველოს სახელმწიფო დამოუკიდებლობის აღდგენა მოხდა. ღვაწლი, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა და თაობებმა ჩადეს ამ მიზნის მისაღწევად, ჩვენ გვაკისრებს უდიდეს პასუხისმგებლობას ჩვენი მომავლის წინაშე და რასაკვირველია, ჩვენ ამ პასუხისმგებლობით მუშაობთ და ამ პასუხისმგებლობით ვცდილობთ, რომ ერთიანობა და ეროვნული კონსოლიდაცია შევძლოთ. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს პრეზიდენტმა სწორედ დღეს 9 აპრილს გააკეთა თავისი ყოველწლიური მოხსენება ქვეყანაში უმნიშვნელოვანესი საკითხების შესახებ საქართველოს პარლამენტის წინაშე. ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს შეეხო ქალბატონი პრეზიდენტი, ეს არის საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ეს არის მიმდინარე პოლიტიკური პროცესი შეთანხმების და პოლიტიკური სისტემის კონსოლიდაციის აუცილებლობა, ეს არის პანდემიის მართვა და ვაქცინაციის მნიშვნელობა და ეს არის ეკონომიკის აღდგენის და ეკონომიკური გამოწვევების დაძლევის საკითხები. ამის გარდა მან გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი უკრაინასთან მიმართებაში და რა თქმა უნდა საქართველოს პარლამენტის მტკიცედ უჭერს მხარს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და გმობს ყოველგვარ აგრესიას უკრაინის სუვერენიტეტის წინააღმდეგ. ბატონო არჩილ, საპარლამენტო ტრიბუნიდან პირველად ოპოზიციასთან ერთად გააკრიტიკა ხელისუფლებას იმისთვის, რომ რეალურად არაფერი კეთდება კონსენსუსით. მადლობა. ყველას გიპასუხებთ. დავიწყოთ ამ საკითხი. სად ხედავთ პოლიტიკური კრიზისის მოგვარებას? დავიწყოთ ამ საკითხი. კარგია. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ პრეზიდენტი საქართველოს კონსტიტუციით გახლავთ ზეპარტიული პოლიტიკური ფიგურა და დღეს მან კიდევ ერთხელ გააკეთა იმის დემონსტრირება, რომ საქართველოს პრეზიდენტი, როგორც ინსტიტუტი და როგორც პოლიტიკური პირი დგას პარტიული დღესასრიგის მიღმა და პარტიულ დღესასრიგზე მაღლა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მან სწორი აქცენტები გააკეთა, როდესაც ისაუბრა პოლიტიკური შეთანხმების მნიშვნელობაზე და როდესაც ხაზი გაუსვა ჩვენი პარტნიორების სურვილს და ძალისხმევას, რომ საქართველოში პოლიტიკა ტარდებოდეს ინსტიტუციურად, საქართველოს პარლამენტში და პოლიტიკურმა პარტიებმა მონაწილეობა მიიღონ პროცესში. მონაწილეობაზე უარის თქმა, ეს ეწინააღმდეგება დემოკრატიის პრინციპს და რასაკვირველია, საქართველოს პრეზიდენტის გზავნილი დღეს, რომ უნდა მოხდეს შეთანხმება და პოლიტიკური პარტიები, ვინც არ არის დღეს წარმოდგენილი პარლამენტში, უნდა დაბრუნდნენ პარლამენტში და უნდა მიიღონ სრულფასოვნად მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესში, ეს არის სწორი გზავნილი. ჩვენ როგორც ხელისუფლება მაქსიმალურად კონსტრუქციულად მუშაობთ და ვდგამთ ნაბიჯებს იმისთვის, რომ ასეთი შეთანხმება მოხდეს. სწორედ ამის შედეგია ის, რომ ბოლო 2 დღის განმავლობაში თქვენ ხედავთ ოპოზიციის ჯანსაღი ნაწილის კომენტარებს და განცხადებებს, შეფასებებს, სადაც როგორც ჩანს, ისინი უბრუნდებიან ქართული ოცნების მიერ გაკეთებულ მთავარ გზავნილს ბოლო დიალოგში, სადაც ჩვენ ვამბობდით, რომ ქართული ოცნება მზად არის პრინციპულად ხელი მოვაწეროს შეთანხმებას და ყველა მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა წარდგენილი შემხვედრი ნაბიჯები. ჩვენ მივესალმებით ამ სიახლეს და რასაკვირველია, ძალიან კონსტრუქციული დამოკიდებულება გვექნება თუ ოპოზიცია გადახედავს თავის ბოლო პასუხებს და დამოკიდებულებას, რომელიც იყო დიალოგის ბოლო რაუნდში.
ანუ ყველა ხმა არ მესმის. ბატონო არჩილ დავაზუსტებ შეიძლება ელოდებ პოლიტიკური პარტიების ინდივიდუალურ გადაწყვეტილებას არაფერი ერთი წამი. ბატონო არჩილ მოლაპარაკების კონტექსტში სტრატეგია აღმაშენებელზე გკითხავთ ის არ გამორიცხავს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობას ეგმას თუ არა ინდივიდუალურ მოლაპარაკებებს და გაქვთ თუ არა უკვე რამე პოლიტიკური მოსავალს აი ამაში ხედავ ბატონი გიორგი პარტიების გადაწყვეტილებებს მადლობა. გიორგი ვაშაძე ნამდვილად იყო ერთ-ერთი ის პოლიტიკოსი ოპოზიციიდან, რომელსაც ვფიქრობ ნამდვილად სურს რომ ეს შეთანხმება შედგეს. ამიტომ ვფიქრობ რომ მან უფრო გაბედული ნაბიჯები უნდა გადადგას იმ კოლეგებთან ერთად, ვისაც აქვს ჯანსაღი დამოკიდებულება ამ დიალოგის ფარგლებში და ვინც ნამდვილად თulis რომ დემოკრატიისთვის და სახელმწიფო ინსტიტუტებისთვის ძირის გამოთხრა ეს არ არის გამარჯვება ოპოზიციისთვის, ეს არ არის გამარჯვება ქვეყნისთვის. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ მზად ვართ პრინციპულად, რომ ოპოზიციის თუნდაც ჯანსაღ ნაწილთან განვიხილოთ შეთანხმების საკითხი, თუ ისინი გადახედავენ პოზიციას, რომელიც ჰქონდათ ბოლო დიალოგში, მე რასაკვირველია, მაქვს პოზიტიური მოლოდინი, რომ ეს შეთანხმება შესაძლებელია. რასაკვირველია, ისთანაც ინდივიდუალური მოლაპარაკება მიდის მე მხოლოდ ვჯელობ მათი საჯარო განცხადებებიდან გამომდინარე, რასაც ბოლო დღეების განმავლობაში ვაკვირდებით, ოპოზიციის ერთი, ვიტყოდი ჯანსაღი ნაწილი უბრუნდება ქართული ოცნების მიერ გაკეთებულ ძალიან პრინციპულ განცხადებას, სადაც ჩვენ ვთქვით, რომ თუ ოპოზიცია მზად არის გადადგას ნაბიჯი და დაეთანხმოს ამ პირობებს, ქართული ოცნება მზად არის შეთანხმებისთვის. ამიტომ ამ კონტექსტში რასაკვირველია, გიორგი ვაშაძის განცხადება მისასალმებელია, ჩვენ მზად ვართ კონსტრუქციული ნაბიჯებისთვის, მზად ვართ დიალოგისთვის, თუ შეთანხმების შესაძლებლობა გამოიკვეთება. ამას სჭირდება ოპოზიციის მხრიდან გადახედვა იმ დამოკიდებულების და იმ პასუხების, რაც ბოლო დიალოგში იყო გაკეთებული. მე იმედი მაქვს, რომ ეს შესაძლებელი გახდება უახლოეს პერიოდში. ყოველ შემთხვევაში, ბოლო დიალოგის შემდეგ საკმაოდ მნიშვნელოვანი მოვლენები მოხდა, ბევრი რამ შეიცვალა, გამოქვეყნდა საზოგადოებრივი აზრის კვლევებით, სადაც ჩანს, რომ საზოგადოება არ უჭერს მხარს ბოიკოტს, არ უჭერს მათი მხარდამჭერებიც კი არ უჭერენ მხარს იმ გაკოტრებულ დესტრუქციულ გეგმას, რომელსაც ოპოზიციის რადიკალური ნაწილი ახლოვდა თავს თელს ოპოზიციას, რომ ცვლილებები ან გადაწყვეტილებები მიღებულიყო პარლამენტის გარეთ და საარჩევნო ყუთის გვერის სავლით. ეს გეგმა არის გაკოტრებული და მე ვფიქრობ, ამას სწორად ხედავს გიორგი ვაშაძე და სხვა მისი კოლეგები, ვისაც აქვს ასეთი დამოკიდებულება. გირჩი და მოქალაქეები, იცით რომ ეს არის ის პოლიტიკური პარტიები, რომელიც მაშინვე დაეთანხმნენ ამ პირობებს და რომლებიც პირდაპირ მიუთითებდნენ, ასევე ღიად ამბობდნენ, რომ ხელისუფლება მზად იყო შეთანხმებისთვის. ამიტომ ამ ხალხმა სიმართლე თქვეს და ეს სიმართლე დასაფასებელია. მისი განცხადებიდან გამომდინარე, გენდერული ბალანსიც რომ დავიცვათ. ძალიან პრეზიდენტის როლი მოლაპარაკებებში და რა როლი გაწია მან ამ პერიოდის განმავლობაში, რამდენად ადეკვატური იყო პრეზიდენტის ძალაუფლება. მე პოზიტიურად ვაფასებ პრეზიდენტის ძალისხმევას, თუნდაც პრეზიდენტ შარლ მიშელთან კომუნიკაციის თვალსაზრისით, შემდგომ როდესაც მან პრეზიდენტის ინსტიტუტი როგორც პლატფორმა შეთავაზა მხარეებს დიალოგისთვის და გახსოვთ რომ პირველი მნიშვნელოვანი შეხვედრა ამ დიალოგის განახლებამდე მოხდა სწორედ პრეზიდენტთან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დღეს მისი გზავნილები რაც ყურადღებას ამახვილებდა ერთიანობის მნიშვნელობაზე, პოლიტიკური სისტემის კონსოლიდაციის მნიშვნელობაზე და ევროატლანტიკურ გეგმებთან დაკავშირებით შიდა პოლიტიკური სტაბილურობის მნიშვნელობაზე, მე ვფიქრობ, ეს იყო ზუსტად ის გზავნილები, რა მანდატსაც საქართველოს კონსტიტუცია
აძლევს საქართველოს პრეზიდენტს. დაიწყეთ ბატონო არჩევნისადება, ამაზე აუცილებლად უნდა ვიწოდოთ, ერთად იშვებთ ისიც. მოვისმენ და ერთად გიპასუხებ. გავიგე. უკრაინელი ჟურნალისტების მიერ გამოქვეყნდა გამოძიება, რომლის მიხედვითაც ნაჩვენებია, რომ სააკაშვილი აფინანსებს საქართველოში აქციებს. ასევე პოზნერის მიწისთან დაკავშირებით რა აქციები გაიმართა, ამბობენ ეს ჟურნალისტები, რომ ეს იყო სააკაშვილის დაწესება. გამოსცემ ჩარევა შიდა პოლიტიკის საქართველოს შიდა პოლიტიკის პროცესებში, თან რამდენად სწორად სააკაშვილი უკანონოდ ერევა საქართველოს პოლიტიკურ პროცესში, მოგეხსენებათ, ის ამ შემთხვევაში წარღვევს კანონს, თუმცა წარსულში არაერთი დანაშაულისთვის ესამე გახლავთ ნასამართლები ყველა დონეზე სასამართლო ინსტანციების და ის ემალება ქართულ მართლმსაჯულებას. ეს მე ვფიქრობ პირდაპირ მიუთითებს თუ რამდენად დესტრუქციული და ნეგატიური როლი აქვს მიხეილ სააკაშვილის ქართულ პოლიტიკაში, ის არაფორმალურად მართავს ოპოზიციის რადიკალურ ნაწილს და ზოგ შემთხვევაში სავარაუდოდ მასთან დაკავშირებულ მედია საშუალებებსაც. კითხვების დონეზე, რა თქმა უნდა, არ უნდა გამოვრიცხოთ ის, რომ ის უკანონოდ აფინანსებს კიდეც ამ პოლიტიკურ აქტივობებს, თუმცა ამას სჭირდება სათანადო მტკიცებულებები და ვფიქრობ, რომ კითხვებს ოპოზიციიდან მისმა თანამგუნდელებმაც უნდა უპასუხონ. ერთი წამით ვფიქრობ, ასევე ძალიან საყურადღებოა მიხეილ სააკაშვილის მუშაობა უკრაინაში, გახსოვთ როგორი პირობებით და როგორი დაპირებებით წარსდგა ის უკრაინის საზოგადოების წინაშე და დღეს ვფიქრობ უკვე სამალისი დრო გავიდა, რომ უკრაინის საზოგადოებამ შეაფასოს რა გაუკეთა რეალურად მიხეილ სააკაშვილმა უკრაინას. თუმცა ეს რა თქმა უნდა არის უკრაინის სახელმწიფოს სუვერენული საქმე და ჩვენ ამაში ვერ ჩავერევით. ჩვენ გვაინტერესებს სწორედ გავიგოთ ოპოზიციაში რეალურად რა გავლენა აქვს მიხეილ სააკაშვილს და ამას უახლოესი დღეები, უახლოესი 2-3 კვირა გვაჩვენებს ის პოლიტიკური პარტიები, ვინც მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკური შანტაჟიდან თავის დაღწევას შეძლებენ, ვთვლი რომ ეს არის ის პოლიტიკური ძალები, ვისაც მომავალში შესაძლოა რეალური ოპოზიციის ფუნქციაზე ჰქონდეს პრეტენზია. ოპოზიციის უპირობო მოთხოვნასთან დაკავშირებით რაც შეეხება ერთი წამით ამ საკითხს მინდა ეს საკითხი მინდა დავამთავრო. მეგობრებო, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, რაზეც მინდა რომ მივაპყრო თქვენი ყურადღება. ამერიკის შეერთებულ შტატებში გამართულ მოსმენაზე სენატში ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის წარმომადგენლება და სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლება პირდაპირ განაცხადა, რომ ქართულ ოცნებას არასოდეს გადაუხვევია პროდასალური კურსიდან და საქართველოს არის ამერიკის შეერთებული შტატების საიმედო პარტნიორი და ერთგული მეგობარი. ამ ფონზე, როდესაც ასეთი შეფასება გააკეთეს ჩვენმა პარტნიორებმა, რისთვისაც მადლობას ვუხდი, რასაკვირველია ბატონ კენც და მთლიანად ამერიკის მთავრობას. ამ ფონზე ოპოზიციის ეს რადიკალური ნაწილი კვლავ აგრძელებს ქვეყანაში პროვოკაციებს და დეზინფორმაციას, რაც ისინი არაერთ ბრალდებას გამოთქვამენ ქართული ოცნების საგარეო კავშირებით. რეალურად თუ ვინმე ამ ქვეყანაში აკეთებს დღესაც რუსულ საქმეს, რადგან მიუთითეს კიდეც ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებმა, ეს გახლავთ მიხეილ სააკაშვილი და რადიკალთა ის ჯგუფი, რომელიც მის გარშემო არის შემოკრებილი. ვინაიდან მათ პირდაპირ გეუბნებით, ფეხქვეშ გათელეს ყველა დასავლური ღირებულება და ამით მოემსახურნენ რუსეთის ინტერესებს, როდესაც სისტემურად არღვევდნენ ადამიანის უფლებებს, საკუთრების უფლებას და ბიზნესის თავისუფლებას.